ვინც ახალი ხალხის მანიფესტი, რომელიც ასე რაღაც გახორციელდა 2010 წლის თებერვალში თვითმმართველობის არჩევნებამდე ადრე რამდენიმე თვით ჩატარდა ფოკუს გრუპის კვლევის სახით მთელ საქართველოს. იყო ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები, იყო წყალმომარაგება, ეკოლოგია, თქვათ, იყო ასევე თქვათ შიდაგზები, იყო წყალმომარაგება, კანალიზაცია, მოსადენები და თქვათ სხვადასხვა, მათ შორის გასართობი დაცემულები და ასევე. თუმცა მერე როცა ხდებოდა ფოკუს გრუპის რომელი იყო რაიმის პრობლემა და თქვათ მეორე პრობლემა რომელი იყო მესამე და ხარცობრივად შედეგი და განხელული იქნა რაიონისთვის მნიშვნელოვანი ისეთი საჯირო ბორდო საკითხები, როგორც არის ჯანდაცვა და ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით. გამოიკვეთა გარკვეული ხედვები ამასთან დაკავშირებით, რომ უნდა გაიზარდოს მოსახლეობის ჩართულობა მიმართულებით და იმედია, რომ მოსახლეობის ჩართულობით და გამგეობის ხელშეწყობით ყველაფერი კარგად არ იმართება. დღეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში საიას ქუთაის ფილიალმა პროექტის რეაქტივი და ჩაერთა გადაწყვეტილების მიღების პროცესის პარალელებში, რომელიც დაფინანსებულია აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის მიერ, გამართა სამუშაო შეხვედრა სამოქმედო გეგმის შედგენის მიზნით. როგორც მოიხსენება, ჩვენ ამ პროექტს ახორციელებთ უკვე სამ თვეზე მეტია და ჩვენ არერთი შეხვედრა ჰქონდა აქ სამოქმედო ჯგუფთან და სამუშაო ჯგუფი, რომელიც შეიქმნა წინასწარმაზე. დღეს ჩვენ განვიხილეთ მათთან ის პრობლემები, რომელიც აწუხებს მოსახლეობას, ეს ეხება შიდაგზების, ეს ეხება წყალმარაგების და ასევე დაცვის ხელმისაწვდომობას მოქალაქეებისათვის. აქედან დაკავშირებით მომზადებული იქნა სამოქმედო გეგმა, რომელზეც პერიოდულად თვითონ აქტიურებს აქტიურად სამუშაო ჯგუფი და ასევე იქნება ჩართული საკითხის მოგვარება საიას ქუთაის ფილიალი. რაც ეხება შემდეგ შეხვედრას, ეს იქნება ასევე ამ თვის ბოლომდე, სადაც ვალიმაგი და იქნება გამართული ამ კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტაზე, სადაც იქნებიან გადაწყვეტეს მიღებები შეკრებილი და ხოლო შემდეგ უკვე იმერეთის რეგიონის ეგიდით გამართება შემაჯამებელი ვალიმაგი და მაისის ბოლოს და შემდეგ უკვე ინიციის თვეში ჯგუფი გააგზელებს ასევე სხვადასხვა პრობლემის საკითხებზე გადაწყვეტის მიღების პროცესში ჩართულობას.